Ce mi s-a hrănit? Ținem de groșii, ormuț și ormuț de atât, vizinat, albăt și de atât, albăt, să nimeni atât. Zor gerisețul părân, ca copil albăt, văzut o să ne hanul și ne-a bizar vizine, puri și amătiri, ală briscări că miliți și coțunie, miliți, sunt de lor, dar și nici sunt de la biscări. Բաքշի սամսախուրի շեմ ընթավազես, թեշի էպսի ատասի մայնց գեկնելով, ոտ գայն էտ։ Նոնյա, տաջեքի շես ատգիլը, տաջեքի շես խակացի խաշեր բանքշի ուշովս տավուզոր գարդ։ Բատոնի բով, սա բողոր ունա կադացում, սա գիտխի ձալիան մարդիվի Ավետ ռավքնը, դրոգոր մով միկցերը։ Ավետ դերդի դա իտիվես դիմյով ուտ կամատում, ուկենի մանում, իտամ դինարիս
რაც შეიძლება მარე. თუნდაც ახლავე, რადგან საჯარო ვაჭრობა სადაც არ დაიწყება. და თუ თქვენ გადაწყვეტთ, რომ გააქიაოთ, მაშინ ის ბევრი გაჩნდება და გაკოტრებასაც გადაუჭირდება. აბარაკებია? იერ. მე აბარაკები, ნანა. მაბადიეთ, მაგრამ ჩემთვის აი ეგ უხამსობა. ზავსები გეთანხმები, უბრალოდ. ახლა დავიყვით ამ კაუგიშტები. იგი კალაჩუნა ხარ. ვინაო? ნუ ძახავთ რამის მოვიგულებ. მაინც დას. ნუ ძახავთ საკურებას უწოდოთ ისეთი მოწყენილობა. Thank you.
მდიდარი კაცი ხარ. სადაცა მილიონერი გახდებით. აი ბუნებაში ნივთიერება და ცვლის გამო ხომ აუცილებელია მტაცებელი ცხოველი, რომელიც ყველაფერს თქავს. რაც წინააღმდეგება. აი თქვენს მაგ ცხოველებით საჭირო დაუცილებელი პიროვნება ხარ. პეტია, პლანეტებზე მოხდება ის უფრო საინტერესოა. არა პეტია, სჯობს გუშინდელი თემა გადავწერო. რა თემა იყო? ამაღი ადამიანი პეტია. აი ო. ამაღი ადამიანი. დიახ. გუშინ ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ. მაგრამ საერთო ენამდე ვერ დაგვიწყეთ. თქვენს აზრით ამაგ ადამიანს რაღაც მისტიკურიც უნდა გააჩნდეს. შესაძლოა მართალიც ხართ, მაგრამ თუ კარგად დავუკვირდებით, რა აზრი აქვს მაგ თქვენს ყბადაღებულ სიამაყეს? თუ ადამიანი ფიზიონომიურად უხეიროდ არის მოწყობილი, თუ მისი უდიდესი ნაწილი პლანკია, უხეშიც და უბედურიც, უნდა შევეშვათ საკუთარი თავი და ცებას. მუშაობა საჭირო, მუშაობა. ეცია. გინდი მუშავე, გინდა არა. მაინც მოკვდები. ზია. რას ნიშნავს მაინც მოკვდები? რას ნიშნავს მაინც მოკვდები? იქნებ ადამიანს ასიკვდება აქვს. სიკვდილი კი მხოლოდ 5%-ს ანადგურებს. დანარჩენი 95% კი ხელუხლებელი რჩება. ჩვენში შრომელი ხალხი ძალიან ცოტა. ინტელიგენციის წარმომადგენელთა უმრავლესობა ყველაფერსაც მე ვიცნობ, არც არაფერს აკეთებს, არც არაფერს ეცებს და არსებითად შრომის უნარიც არ გააჩნია. თავი ინტელიგენტებმა მიაჩნიათ მოსამსახურეს კი უტაქტოდ მიმართ. გლეხებს ხომ პირუტყვება თვლიან, არც სწავლობენ, არც კითხულობენ, არც არაფერი აინტერესებს. მეცნიერებაზე მხოლოდ ხბედობენ და ხელოვნების არაფერი გარეთ. არადა მათ გვერდ შრომელი კაცი ვინიც ის რა სჭირს? ბალიში რა არის სინადრებად, რომ ნორმალურად დაიცინო? ერთ ოთახში 40-მდე სულს წინავს ყველგან სიბინძურე, სინესტეს ბაღლინჯო და ზნეობრივი უმსგავსი. ხუდა გამოდის, რომ ჩვენი ლამაზი სიტყვით ეს ის დაგრებები, რომელზეც ამდენს უშველობდით? სად არის ახალი? ახალი სამ კითხველოები. საბავშვო ბაღი. სად არის სად? ამაზე მხოლოდ ფუფლებზე წერენ სინამდვილეში კი არა. იგავაჩნი არის მხოლოდ ჯუჯი და ყელურობა. მე ვერ ვიტანზეთ მეტად სერიოზულ სახეებს და უჯობესია გამჩნდე. ციპეცა, მე დილით 5 საათზე ვდგები. დილიდან დაღამებამდე ვშრომობ და მუდმივად მოვჩენდი ჩემი და სხვისი ბულები. თამხედავ ირგვლივ პეცი არა ხალხია, საკმარისი არამე საქმე დაიწყო, რომ იმ წუთასვე მიხვდე, თუ რა ცოტაა წესიერი პატიოსანი ადამიანი. აი ზოგჯერ როცა არ მძინავს პეცი, ფიქრობ, ღმერთო, ეს ყველაფერი ხომ შენი ცხალაბაა, ეს ხელმხლებელი ტყე, თავწვდენელი მინდვრები. ჩვენ ამ სიმღერის სიდიანის პარტია. ჩვენ თვითონ ბეძია. გოლიათები არ უნდა ვიყოთ? ეს საზარელი ხმა იყო.
სუბედურება რომ მოხდა, ბურცხიო და სამოვარის გამოცხადები ვუბრუნდებოდა. რომელი უბედურება? გლეხები რომ გათავისუფლეს. Thank you.
Ермолай Алексеевич. Идем до нас, Аслат. На двор гемсон. Манети майнц. Тавтовти ყველაფერს და მონასტერში წავიდოდი. Сулзи, батоне, сулзи, от стаху тия, как си манетик.
მოცრავად, მე აი ეგ ვერ გავიდე, კარგად ამეცნე. მოაგარაკეებს თქვენ თითოეულ დესეტინაზე წელიწადში 25 მანეთი გეკრიბათ. და თუ ახლავე გააცხადებთ თქვენს გადაწყვეტილებას, დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომში მიწის ერთი ნაკვეთიც კი არ დაგჭირდებათ. მომილოცავს, თქვენ გადარჩენილებთ ადგილმდებარეობა შესანიშნავია. მდინარე ღრმა არის. უბრალოდ აქაურობას უნდა მოწესრიგება, ეს ძველი ნაგებობებიც უნდა ავიღოთ და რაც მთავარია. ალუბლის ბაღი უნდა გაიჭეხოს. Thank you.
მობაღო. ავტრიანი შემოდგომისა და ცივი ზამთრის შემდეგ შენ ისევ ისეთი ახალგაზრდა. ახსავსე ხარ მეტნიერე, სეციურ ანგელოსებს არ დაუტოვებია. Зория, катарасетка,
მოისროლეთ გასაღებისადმე შორს და წადით. თავისუფალი გახდით. შენი ვრად ლაპარაკობთ. მე ჯერ ახალგაზრდა ვარ. 30 წლისაც არ გამოვდა. ძალიან ბევრი გამოვიდა. გაჭირვა, შიმშილი, სიცივი. მაგრამ ჩემი სული ყოველ წამს, ყოველ წუთს სავსე იყო ამოუსნობი მოლოდინით. მე ვგრძნობ მომავალ ბედნიერებას, მე უკვე ვხედავ მას. თვარი ამოდის. თვარი ამოდის. ანა. ლობახინის დედოფალი. გაკუცული ბატონი. დიახ, გაქუცული ბატონი ვარ, მაგრამ ვამაყობ ამით. რატომ ბრაზობ ბარა? ლობახნით რომ გაჯავრებს მაგიდო? თუ არ გიდან უკაყვები ვინ გაზალებს? მე ამ საქმეს სერიოზულად უყურებ, დედა. უნდა ვახი ამ მოპახილი კარგი კაცია და მონცოს კიდეს, მაგრამ მე თვითონ ხომ არ შეთავაზებ ჩემ. გამდიდრებაზე ფიქრობს. აი ცოტა ფული რომ გქონდეს. 100 მანეთი მაინც. დავტოვებდი ყველაფერს და მონასტერში წავდი. რა გარგზიზავდი? ყველანი დავისვენებდი. სტუდენტი ჭკვიანი უნდა იყოს. როგორ დაუშინდით პეტრა? როგორ დაბერდით? მიხარ ცივედა. რა მოგვერსაო? დედა მეფუტეს არ თუ წეცხოვროს, მივედი.
ვიღაც ფრანგი ქალები დამხვდნენ. მოხუცი მღვდელი წიგნით ხელში. ოთახი საშინლად მოუწყობელია და თამბაქოს ყვავილითაა გაჟღენტი. უეცრა დედაჩემი ისე შემეცოდა. თავდახელი მომხვედრა დიდხანს არ მოშორებული. ამის შემდეგ ის ისულ მიარევსებოდა და ტიროდა. აგარაკი მეტონი სახლს რო ქონდა, გაუყიდია. და აგარაკი დარჩენილი სახლს. მეც უკვე მიგოთ ჩავალი, ძლივს ჩავაღწია პარიზმინდე. მან ეს არც იცოდა. სასადილოდ დავსხედით და ყველაზე ძვირფას კერძებს ვთხოვოთ. ფეხის ქირად ლაქიას მან ეძე ნაკლებს არ აძლევს. მოკლედ, საშინელებაა. ჩემი მდიდარია, მაგრამ ჩვენ არ უყვარდა. ვერ მოუნელებია, რომ ჩემი და უბრალო მოხელეს გახვა ცოლად და არააზნაური შვილს. რაც ყველაზე მთავარია, ჩემი და უმანკოებით არ გამოირჩევა. არა, ძალიან კარგი ადამიანია, კეთილი, ძალიან მიყვარს კიდეც. მაგრამ რაც არ უნდა ბევრი ვეცადო მის გამართლებას, აინც ძიერი ადამიანი. ესე ყობა ყველა მის საქციოს. ჰელი დღე დასაჯდომად ვერ ვიცი. ოჯახს გული და სულს შეეძებში. ანიო, რა კარგი იქნებოდა, ვინმე მდიდარ კაცს რო გაყოლოდი ცოლად. მეც დავისვენე. ღვთის სადიდებლად ყველა საოცარს შემოვიდი. კიევში, მოსკოვში. სულ ვივლიდი და ვივლიდი. თელი თქვენი ენერგია, რაც სხვისი პროცენტების გადასახდელი ფულის შეგროვებაში არის. სხვანაირად რომ გამოგეკეთებინათ დარწმუნებული ვარ დედამიწას ადრიალებდი. დავემსგავსე. ხელებიც გამითეთრდა, კანიც. ისეთი აზიზი და კეთილშობილი გავხდი. ყოფრის მეშინია. მეშინია.
გაიყიდა თუ არა ალბომის ბახი? ამას უკვე რა მნიშვნელობა აქვს? მისი ბედი მაინც გადაწყვეტილია? ასე რომ თქვენს დამშვიდით და ერთხელ მაინც გაუსწორეთ სიმართლეს თვალი. Რომელ სიმართლეს? შემიტყობა ძალიან კარგად ხედავს სად არის სიმართლე და სად ტყუილია. მე ვერაფერსაც ვერ ვხედავ, თითქოს ბრმავიშო. შესაძლოა ძალიან მარტივად შეგიძლია ყველაზე რთული საკითხების გადაწყვეტა. იმიტომ ხომ არ ხდება რომ ამ საკითხებიდან შენ ჯერ საკუთარ თავს არაფერია გაგიცდია და გადაგიტანე. იქნებ ცხოვრებასაც იმიტომ უყურებას ამ მარტივად რომ ეგ შენი ახალგაზრდავალი ვერ ხედავ სიცოცხლეს ისეც როგორიც არის წინამდებში. ო, შენ ძალიან კარგი კაცი ხარ, კეთილი, შესაძლოა ჩვენ შორის ყველაზე კეთილი. რატომ არ გინდა ერთხელაც დავფიქრე რაცა ხდება? მე ხომ არ გავიზარდიან სახლში. ამჯერად ქვეშ ჩემს კეთ მამასაც აქ უცხოვრია მამუა ჩემსაც და ხო მიყვარს ეს სახლი. და თუ ასე აუცილებელია ამ სახლის გაყიდვა, მაშინ მეც გამყიდეთ ამ სახლთან ერთად. გამყიდეთ, ბეჯა, გამყიდეთ, ჰა? გამყიდეთ, გამყიდეთ. ახლა სხვანაირად უნდა თანამებრძნო. ხომთით როგორ მიყვარხართ? ამიტომ ვარ თქვენთან ასეთი გულახდილი. აი ასეთ სიამოვნებით მოგათხოვებით, მაგრამ იცით, აი
ჯერ სწავლა უნდა დაამთავროთ. აბა, სულ აკეთებ დადიხართ და ეხეტებით. ხომ და მოჩეთ ეს კურსი ბოლოს და ბოლოს. განამართალს არ ვამბობ, ა? მეძა. მაგ წერსაც რამე უნდა მოუხერხოთ. გინდაც არკეს მომიტათ, მეძა. მე არ მადარდებ ჩემი სიბატ. ვაჟკაცი უნდა იყოთ, ვაჟკაცი. შეყვარებულების უნდა გესმოდეთ, თვითონ უნდა იყოთ შეყვარებული. მაგრამ ვარო თქვენ, თქვენ სიყვარულზე მაღლად გახარით. თქვენ სიყვარულზე მაღლად კი არ გახართ, პეტა. უბრალოდ არ შეგიძლიათ. მაპატი არ მეგონა ასეთი შვილი გული თუ ქონდა. მეძა. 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 მეძა ნახე. შეხედე. აა. აა. მეძა. Thank you.
ვიცი რა. ბაღი თუ გაიყიდა. სადაც მიბრძანებთ სამა. სადაც მიბრძანებთ. Thank you.
ხოს. საჯარო ვაჭრობა მივედი. დარასაკვირველია დერიგანოვი დიქტა. მას მას ჯიბეზე მხოლოდ 15000 ჰქონდა. დერიგანოვმა კი ბაზები 30 გაიწახა. ქედა საქმე ცუდად არის. შევევაჭრე და 40 დავიწახე. იმან 45. ე 45. დამთავრდა რომ მე ვაზევით 90000 გადავიხადე და ეახლა ალუბლის ბაღიდან Yeah.
ვიმუშაურო, ფალუკრის ბაღი გაიყიდა, ის ჩვენ აღარ გვეკუთვნის, მაგრამ შენ ხომ ცოცხალი ხომ შეინარჩუნე შენი უმწეკლო სუფთასული. წამოდი შენთან ვიდეს. წავიდე ხიდან. ჩვენ ახალს ამაზან ამას დადიდებულ ბაღს გავაშენებთ. შენ მას ხიდან ეხილა. დატკმები მისი სილამაზე. Da şey suç. Rogorcum kisubeşi çasulunze. Çınarı da usazulo sizarım da ayvanız. Maşin gayrim. Gayrimim da bedniyeri ikinem. Çağmı da tak edin. Şimdi kanuşu bir komakin ağız. Kanuşu. Ჩვენი გამომშვიდობები. მაღაზიაში ტიბა დამავიწყდა, სად გურში მხოლოდ ერთი ბოთლი ჰქონდათ. გაგემარჯოს. შენავად ბოთლში. ამა ხარკოვამდე მივაცხოვოთ და მერე მოსკოვში. უკვე ხომ ლექტორები ეს ძაი გიხარ. ეს ძაი ის საქმე არ არის. ესე რამე ახალი. დაგიძველდა ეგ ხუმრობა, ო, დაგიძველდა. იცი? ასე თუ ისე მე მაინც მიყარხარ და წასვლისას ერთ რჩევას მაინც მიცე. ნუ იქნევ ამ ხელებს. მოიშალე ეს მავნე ჩვენ. და ის ხბადაღებული აგარაკების მშენებლობაც და ისიც რომ რამოდენი მეწინწაცში მოაგარაკები მემამულეები გახდებიან ხელების ქრება მეკობარი მოიშალე თუ ღმერთი გწამს მე სიკეთემ სულ შენთვის ისე ხები როგორი ჩამოქნილი გავს თითქოს არტისტის თითები იყოს სულიც რამ გწნობი არ გაქვთ. გინდა მუსგაზე. არ მინდა? რომ არ გაქვს? დღეს მომცეს თარგმანში. ჩაგიმიძე და წარ შემოქედავთ. იმიტომ რომ ამაკი ხო ამაკი.
კაცობრიობა უმაღლესი ჭეშმარიტებისკენ მიისწრაფს და მათ პირველ რიგებში თუ ვინმე მიემიჭებს ერთ-ერთი მეცვა. ეს არა ჩვენაკ ერთხანს იღებს უსურვებ ცხოვრებაზე შუაგულზე. მუშაობა საჭირო პეცა. მუშაობა. ზა მუშაობა. დაგლასა. და ფიქრის მიადგება პეცა. Thank you.
სასულა მე კი დავამსხი დავამსხი ჩემი მეზობლათი აბათის თხელი პალტოთ გაიცა ველი ხედე ეს ხაზი დაბა ახალა ისე გაიარა ცხოვრება თითქოს აშკი ვიცხოვრი სოხელი ღონის გამომიცხი ახლა იყავი ასე შედოყვაფია შენა აღარაფერი დაგშა შედოლოში აღარაფერი დაგშა Ясиза, дав чем як, я викнепи чем тусь.